چه میپوتی اصلا رو من ننفس خواست تطولیه بیزگوندی تزک امر از کراوس چه میپوتی اصلا رو من ننفس خواست تطولیه بیزگوندی تزک امر از کراوس. იცოდით რომ ნაბადაში არსებობს მუზეუმი, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძის 73 ნომერში. ამ მუზეუმის შესახებ კი დაწყლებით გვესაუბრება ოჯახის მასპინძელი ბადრი ბასილაია. მოგესალმებით. მადლობა, ძალიან გთხოვთ გაგვიწევთ კიდევ თქვენ სახ მუზეუმში. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ მამაჩემი ცხონებული 1925 წელს მარტვილის რაიონი სოფელ სახლიდან გადაასახლეს და დასახლდა ნაბადის ბოლოში. შემდეგ 1927 წელს იქიდან ისევ გაასახლეს და დასახლდნენ აქა. და რომ დასახლდნენ, გააკეთეს ეს სახლი და ეჭა, როლის ჭა. რომ წყალი ჭირდა მაშინ, არ შუქი იყო, არ წყალყბილა, მე დავიბადე 51-ში. ხარი ჭა, რომელიც ფოჩი ყველაზე საუკეთესო ჭაა. ყველგან შეამოწმეს და ნახე, რომ მთელი ნაბადა ამ წყლით სარგებლობდა. წყალის ასხია და ამჟამადაც ვისაც სურვილი აქვს, სვამენ და მიირთმევენ. ეს არის დედაჩემი საყველე. საყველე, დედაჩემი საყველე, სადაც ყველს ლოვდა. ეს მაშინდელი ფულია, 1912 წლის ფული. 1912 წლის ფულია ეს. ეს არის ის ქვევრის, სადაც მამაჩემს ჰქონდა ღვინო, რომელიც მე ამოვიღე იმ არქივიდან. ასევე ეს მამაჩემის დროინდელია ეს ყველაფერი. ეს საკერავი მანქანით ჩემი და უფროსი და ყველას ვიკარავდა, აშენ არ იშვებოდა. საჭმელ სასმელი იყო, მაგრამ არ იშვებოდა ჩასასმელი და ჩემი უფროსი და, რომელიც გარდაცვლილია, წყნებული ეთერი, ის ვიკარავდა ყველას, დებს და მე კი აქ დავიბადე ამ ადგილას. ახლა დავიბადე ამ ადგილას 1951 წელს. ნაბოლარა ვარ მე და აქედან მე ამიყვანეს და იმ ჭის წყლით დამბანეს. მაშინ არ იყო ტელევიზორი, არც არაფერი, იყო მარტო რადიო, რომელიც გაგვაშდა რადიო. მე რომ დავიბადე 51-ში, ძალიან დიდი მოყვარული ვიყავი სპორტის, ფეხბურთის უფრო სწორედ, მაგრამ არ იყო ტელევიზორი, არავის არ ჰქონდა ახლა იმ პერიოდში. ხოდა ჰქონდა რადიო, ეს რადიოა, რომელიც ჩვენ იმ პერიოდში გაგვაშდა. იყო საათი მქონდა იმ პერიოდში, აი ეს საათი, რომელიც აღარ არის. მქონდა ეს ნახატები მამაჩემს და მე ჩემს დებს უყვარდა ნახატები. ეს არის გობელინის ნახატები იმ დროინდელი. ეს ის თაფშებია, რომელი თაფშებიც ჩვენ მქონდა მაშინ. ეს არის კუზნეცოვის ძველებური თაფშები და აქ ცხოვრობდით ყველა ამ პატარა სახლში. ახლა არეტებიან ჩვენს გარდა კიდევ ნათესავები იყო რამოდენიმე. აქ მოდიოდა, მე ტექნიკუმში სწავლობდა, პროფტექნიკურში სწავლობდა, ყველა აქ მოდიოდა და ყველა ცხოვრობდა, იყო კეთილი გულით და კეთილი სიხარულით. კეთილი განწყობით იყო ყველა, ვინც კი აქ მოდიოდა. ჩვენს ოჯახში აქ სულ кайფი იყო. მამაჩემს უყვარდა ძალიან ნათესავები, მეგობრები. ხო და თვითონ მაგარი მშრომელი კაცი იყო ცხონებული და ასევე დედაჩემი ცხონებული. ხო და სულ кайფი იყო და მამაჩემს სპირტიანი სასმენლები ყვარდა, ეს араკი და ისინი და ღვინო ყოველთვის ჰქონდა, араკი ყოველთვის ჰქონდა, ძროხები, ყამეჩები, ყველი ხომ იმდენი ჰქონდა, საწაკვე ხარ ვიცოდით და დროინდელი პერიოდისა ეს ყველაფერი თითქმის აქ რომელიცა ეს თანხა, რომელიც 1927 წელს რომ იყიდნენ ეს მიწა, ეს დროინდელი ფული. ეს ის ფული, რომელიც გაფუშდა მე 1 მილიონი კუპონი, რომელიც არაფერი არ იყო. თვალი მოუკარი პატეფონს და მაინტერესებს მუშაობს თუ არა ის ამჟამად. კი ბატონო, მუშაობს. პატეფონის გარდა ჩვენ გრამაფონებს ჰქონდა. მე თითქმის ერთი სამი ჰქონდა, სამი. ესე მე რომ ახსოვს ესე იმ პერიოდში, ერთ მეგობარს ვათხოვე მე დამებრუნა. და სამი ჰქონდა ჩვენ ეს და სულ აქა იყო. ყოველ თითქმის ყოველ დღე ახლა იყო кайფი, სიმღერა, ცეკვა, სიხარული, სიყვარული და ერთმანეთის ნახვა, უხარავდა ხალხს, ესეთი მდგომარეობა იყო.
თალია სახლებ დიდი არ იყო, მაგრამ სიყვარული იყო და ერთმანეთს მა დიდი გზნობა იყო ადამიანური. ახლა ვე ჩაგერთავთ ბატონს, რომელიც საწყალ დედას ჩემს უსწრიმე მე, იმიტომ რომ დედა მე რომ დაიბადე, დედა ჩემი თითქმის 45 წლის იყო და ეს ფანდური ჩემი უმცროსი დას ერქვა ზიური ცხონებული სანახში იყო გათხოვილი გადასარევი ადამიანი უყვარდა სიმღერა ცეკვა მისი ფანდური ეს და სულ ცუდ ხასიათზე რომ ყოფილიყო ადამიანი კაი ხასიათზე მოიყვანდა მისი სიმღერით და მისი ცეკვით мама ჩემს ყავდა ძალიან ბლომა ცხენები თვითონ ნაბადი ყაბალახით დადიოდა აი ჩაცმული ძველებური იმ დადიოდა ტრადიციული იმ და ქონდა მაგას ხანჯალი რომელიც ოქროს იყო და ჩემ დისფუს მოპარეს ოქრო ვერცხლით იყო და ეს დაგჭა მისი ათრახი რომელიც არის გაკეთებული 1822 წელს ორი საუკუნისა თითქმის მაშინაც უყარდა ასეთ სიტყვა კოჩიში წამალიე ძირაფა. რაც ქართულად ასე ნახავს იცით? კაცის წამალი არისო ნახვავ. და როცა ნახავდა ადამიანს ხაროდა და აქ მეტეოდით ყველა აქ მე გვერდით ოთახი გვაქვს. მაინტერესებს რას ნიშნავს ფარაქეში ვეიდირე კოჩანა. ფარაქეში ეს იმას ნიშნავს რომ ფუზი შევიო კაციო, მაგრამ კაცობას ვერ შევიო ადამიანობას. კაცი თუ ხარო უნდა იყოს კაცური ადამიანური. არა ლიქნელი. ხლა ახლა მაქვს მე მამაჩემის ის გავაკეთე მე. მამაჩემის 115 წლის თავი ავდა 80 წელს გადაცილებული 35 კაცი. ფოჩი ვინც კი არიან 80 წელს გადაცილებულები და გავაკეთე სუფრა. ყველაზე უფროსი იყო 92 წლის და ყველაზე უმცროსი იყო 81 წლის. ეს გავაკეთე სუფრა. ახლა არის მოცემული დაჩემის ცხონებული დაჩემის ძმა დაიკარგა 1953 წელს და მომნახე ვიყავი მოგილიოვსკი ოლქი ჩაოსის რაიონი ბელარუსიაში სოფელ პეტოხოვკაში და თელი სოფელი მოვიდა იქა პატინიცე ახალი სურათები ჩემი დების ეს უფროსი და ეთერი უფროსი და ცხონებული რომელიც არ ცხოვრობდა ეს მეორე და ადელინა რომელიც ახლოს ერთი მეშვიდე მერვე სახლია შემდგან ეს უმცროსი და რომელიც სანახში იყო გათხოვილი და ესენი როგორც ჩემი დედა ძიდა ასე ძიდნენ ესენი ეს ჩემ გაზდაში ყველაზე დიდი წვლილი მიუძღვის ჩემ ძებს და ერთი და არის ცოცხალი რომელიც ცხოვრობს ზუგდიდში და დღეს არის ახლა აქ მიწერია ყველა ის ადამიანები ვინც აქ ცხოვრობდა ბასილაიების გარდა დედაჩემი იყო ტაბაღუა, ცხოვრობდნენ ჩხეტიები, ბასილაიები, ფიგვავებით, ფიგვავები, თოდუები და შონიები. ჩვენი სანათასავო მოდიოდა და აქ მეწერია ერთი ამ სახლში ცხოვრობდა ერთი მაჭავარიანები. ერთი 70 კაცი ცხოვრობდა მე რომ ახსოვს ის. Ну, этот поруват хан, წავიდოდა ერთი პარტია, მეორე მოვიდოდა მეორე პარტია და კივეტაოდეს ყველა ახლა. ეს არის მე ფეოლა შემარხვეს 1979 წელს გახდა ჩემი გუნდის საქართველოს ჩემპიონი. ტრავზბურთის პრიზზე როცა ვიყავი 16 წელს. ეს ისტორიაში არ მომხდარა. მე ამას ტრაბახით არ ვამბობ. ამის გარდა მე 4 ფეხბურთელი აგუზარდე დინამოს. მიხაბერიძე, არზიანი, ცკვიტაია, ფანცულაი. შემდეგ ისე შევიმთან პირობები რომ 40 წელია საერთოდ სტადიონზე არ შევსულვარ. ეს ის ბურთია როდესაც 1979 წელს ფოთის ბავშთა გუნდი იმედი და მე შეჭრთელი ვიყავი მე 16 წლის ვიყავი მე რომ გავხდეთ საქართველოს ჩემპიონები და ეს ბურთი
გახლავთ. ეს ბურთი დღეს მე საჭ წავართვი. და იმის მერე რომ დაიწყო ომი, ატო გააკეთებოდა სულ მე მიგზალავდნენ ბავშვთან მუშაობას და ბოლოს იქამდე მივედით რომ კიდევაც ამიგზალეს და 40 წელია საერთო სტადიონზე არ შეფსულვარ. მომძანით. ამ ოხაში ეს იყო ჩვენი სასადილო ოთახი რომიწყია. იქაც იყო, მაგრამ იმ სახში იმდენი ვერ ვეწეოდით და აქაც ხონდა. ხონებული დედაჩემ სახა. უკანა მხარეს ხონდა საძროხე და აქა კამეჩები და ძროხები რომ ყავდა, აქა ამოყავდა ყველი. აქ იყო მერე პორმარილი, გართობა, ცეკვა, სიმღერა. ესეც გაკეთებული 1927 წელს. დედას და მამას უყვარდა და ჩემ დებს ის გავაკეთე ყველაფერი. ეს ჩემი შრომით. თვითონ არაფერი არ მიყიდია. ჩემი წვალობით შრომობდი, შოულობდი და დიდი დახმარება გამიწია ჩემმა ბავშვობის მეგობარმა, ჩამთხუვადემ. ასევე გიზო ხარჩილავამ. მადლობა მათ ასეთი ყურადღებისათვის. აქვე მიწერია ვინ იყო ამ სახლში ტასია წერია ეხა ბებია ჩემი იყო ტასია ბებია რომელსაც ომში დაეკარგა შვილი კაი ერქვა მამაჩემს ოლია ერქვა დედაჩემს ეთერი ერქვა უფროს დას ადელინა შემდეგ დას ზიური და ეს ნატო იყო ჩემი ბიზაშვილი მაგრამ ჩემი დაიყო ეს აქვე მიწერია ეს ქვეყანა არავის არ შეჩენია სიტყვა უნდა იყოს საქმე დარატყვილი, თუ კარს ვერ იწვი, ცუდი არ თქვა. ასეთი იმით ცხოვრობდი და ასეთი იმით ცხოვრობ დღესაც მე. მიხარია რომ ასეთი ადამიანები არიან. თითქოს მუშევარი ვიყავი მე. ხო და თითქოს 5 წელი ვაკეთებდი. ეს პატარა შრომა არა ახლა. საფხოლობით ახლა მაქვს აუზი წყალს ვასხამთ. ხო და ბავშვები ბანაობენ. ერთობია. აი, რას გეტყვით იმ პატარა სიმბოლურ თვითფინანსზე? ო, ეს არის მე სოხუმში რომ სწავლობდი. ძალიან სასიამოვნო მითხარით. მე სოხუმში სწავლობდი. ხო და აქ მშობლები რომ ყავდა, შედა დავდიოდი იქეთ აქეთ. ხო და სოხუმში ვინც პატიმცა, მე ვინც ინსტიტუტში დამეხმარა, ეს იყო შოთა ბასილაია. მე 10 ჯერ მომეწყვე მე და ის თუ არა კიდევ შეიძლება ის იყო პროექტორი. ჩემ მოგვარე იყო, მაგრამ მაგასთან სასფლა ზამთული იყო და შევაღწია და უთხარი და გაგიზდა კაცი, რა თქვია, ჩვენესთანა ხალხი ჩვენ მჭirdებაო და მერე ისე თი ახლობლები გაგხდით რომ მისი შვილი გელა, ხაწერია გელა. ჩემი მეჯვარე იყო, ჩემი შვილის ნათლია. და მას უძღვნი შოთა ბასილაიას და მის შვილს გელა ბასილაიას. ამ შეცხნას და ისინი ზესაში რომ არიან, ზესაში რომ არიან, იმიტომ მაქვს ეს გაკეთებული და აი ეს კი მამაჩემი 12 აპრილს გარდაიცვალა და 12 აპრილი არის კოსმონავტის დღე. იური გაგარინი 1961 წელს გაფრინდა კოსმოსში. და იმიტომ ეს შევარში ეს სპეციალურად კოსმოსის ის რომ მამაჩემი 12 აპრილს გარდაიცვალა. დროინდელი საათია. საუკუნის საათი. აი ზუსტად 7 საათია. მოგზადეთ, შეძარას მოგზადეთ. მე დავინტერესდი, რომ შემიძ გამეკეთებია და შემიძ დაიწყე გაკეთება. ამას თვითონ ერთი ორი თვე ვაკეთებდი, ამას ერთი თვე ვაკეთებდი. ან ნელ-ნელა ვაკეთებდი ამას, რა მუშაობდი და შემიძ შევქმენი ისე. ას კი არის ახლა სახში, ყველაფერი ჩემი ხელით გავაკეთე. როდესაც არასოდეს არ გამეკეთებია არაფერი, აბსოლუტურად. თუ რომ მე ნაბოლარა ვიყავი და ვიყავი ხელისმზე ვყავდი ყოველას, მაგრამ როცა უშევარი ვიყავი, დავიწყე ამის გაკეთება.
ყველაფერი ქუჩაში და ნანახი მაქვს ესინ რაც კი არის ხო ყველაფერი ქუჩაში ქუჩიდან არაფერი არ მიყიდია აბსოლუტურად და ჩემეთ ვაწყობდი მე ჩემეთ ავაწყე ესინი ყველაფერი ნენელა ვაწყობდი ხან ეს მოიფიქრე და ბატონო ბატრი, მადლობას გიხდით ასეთი საინტერესო მასპინძლობისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სიუჟეტი ძალიან საინტერესო გამოვა. ასევე მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის და სერად მობრძანდით. ჩემი ფოთია ასე, რომ ანანავებს სხვას, თათოლიების გუნდი ცაზე კამარას კრავს. ჩემი ფოთია ასე, რომ ანანავებს სხვას, თათოლიების გუნდი ცაზე კამარას კრავს.